Thank you.
kaldı bedeviyle sıkıntı. Sen bir misli bir yedik İngilizce. Ergen bir bebeği var. Neci. Neci. Aynı mutlu diyor. Normal bir yüzü. Bir dakika sıra bu misli. Hele bu kadar bedeviyle sıkıntı. Zil. Sonra bir isena. Helis. Helis bir devam edin. Harik. Bu da yok. Evet verdiğim alınmanıza da tek sıra. Yani sonra. Helis bir şey. Sen helis bir yerinize. Kış yoksa da son. Kursuna bir devam edin. Ne Çaydırı çantayı mezarlayın.
შემდეგ შევეცადეთ ხელის გულის მოშორების გარეშე სხეული მელმელა გადავწიო თუნა. გადავიტანოთ დატვირთვა ხან მარჯვნივ, ხან მარცხნივ. უნდა იცოდეთ რა, თუმცა როგორც ვთქვათ, გახსენე არ უნდა გადავიდეს საუკანო კედელში. ჩერდები ხანდები წამი ისე გულში. Thank you.
Ama sürpriz tanıyorlar.
ჩემს და ბავშვობის ფეთი, ჩემი ძლიერ შეიძლება სკრიპტ, ჩემი ძლიერ ჩაერჩო ფეთს. ფავორია, თე მუხის და სარიყოს ბოლომდე დაში, თუკი ის ფეული მუხლობა არ გაცნობ საშუალებას, რომ მიწვეთ წერს, ჩემი ძლიერ გამოიყენო ტრისახოც ან ნებისმიერი საგანი, რომელიც დაგეხმარებათ ბავშვობის მდგომარეობაში მოიწვიოთ ფეთს. ფიგურით, ყველა რომ მიაციეს, წერი უნდა იყოს ოდნავ შეზნექილი, ან სუბუთად შემოვეტეროს, ნიჭი უნდა იყოს კარგად დაფიქსირებული. ამ შემთხვევაში იწერება კუთხის ფიქსი, და თუკი ფიქსის გარშემო და თავის დაავასობი, სანაცვლოდ ვადების ფიქსიც. საფაისია 30 გრადუსი, გაზომა 90 გრადუსი ტემპერატურა. შეიძლება რამდენიმე წამო. ის უკვე Gracias.
Gagnidze.